ჩვეულებრივ ქართულში სუბიექტური პირი გამოხატულია ხოლმე სუბიექტური პირის ნიშნით. ობიექტური პირი კი ობიექტური პირის ნიშნით. ვწერ მე მას. ვ პირველი სუბიექტური პირია და გამოხატულია ვ ნიშნით. მწერს ის მე მას მას. მ გახლავთ აქ პირველი ობიექტური პირი და გამოხატულია მ ნიშნით, ხოლო უკაცრავად მწერს პირველი ობიექტური პირია და გამოხატულია მ ნიშნით, ხოლო ის მესამე სუბიექტური პირია და ზმნაში გამოხატულია ბოლოს ართი სთი მწერს ის. დიახ. ახლა ეს არის პირდაპირი წყობა. როდესაც სუბიექტს აქვს სუბიექტური პირის ნიშანი და ობიექტს აქვს ობიექტური პირის ნიშანი. მაგრამ თუ მოხდა მათი შებრუნება, ამას უკვე ინვერსია ეწოდება და ინვერსიის ნიმუშები ჩვენ განვიხილეთ მესამე სერიის მწკრივთა მაგალითზე. მას შესაბამისად, ინვერსიის დროს რეალური სუბიექტი, მოდით პირობითად უწოდოთ მას. რეალური სუბიექტი გადმოცემულია გრამატიკული ობიექტის ნიშნით. რეალური სუბიექტი რომელია ჩვენ შემთხვევაში აქ პირველ შემთხვევაში მე, რა თქმა უნდა, ეს რეალური სუბიექტი გადმოცემულია ობიექტის ნიშნით. ხოლო რეალური ობიექტი გადმოცემულია რეალური სუბიექტის ნიშნით. საერთოდ მიიჩნევა, რომ ინვერსია დამახასიათებელია ყველა ქართველური ენისათვის და იგი სხვა იბერიულ კავკასიურ ენებსაც ახასიათებსო. აკაკი შანიძის აზრით, ქართულში ინვერსიის საფუძველი გახლავთ ზმნის გარდამავლობა და მესამე სერია. ესე იგი, მესამე სერიაში ყველა გარდამავალი ზმნა ინვერსიულია. გარდაუვალი ზმნა ინვერსიული არ შეიძლება იყოს. და აკაკი შანიძე გამონაკლისად თვლის, მხოლოდ აქვს და ჰყავს ზმნათა ზმნისწინიან ფორმებს. მიაქვს და მიჰყავს. რამდენადაც რეალური სუბიექტი სამივე სერიაში ერთი და იგივეა. მიაქვს ცხენს ტვირთი, წაიღო ცხენმა ტვირთი, წაუღია ცხენს ტვირთი. აქ ამ შემთხვევაში ცხენს რეალური სუბიექტი გახლავთ. ასევე მიჰყავს დედას შვილი, წაიყვანა დედამ შვილი და წაუყვანია დედას შვილი. მოკლედ აკაკი შანიძისთვის სადავო არ არის ის ფაქტი, რომ მესამე სერიაში ყველა გარდამავალი ზმნა არის ინვერსიული, მაგრამ არის თუ არა ინვერსიული სხვა ზმნებიც. აი ამაზე ვისაუბროთ ახლა. მეცნიერთა ერთი ჯგუფი გამოყოფს ქართულში ეგრეთ წოდებულ საკუთრივ ინვერსიულ ზმნებს და აი ამ საკუთრივ ინვერსიულ ზმნათა ჯგუფში აერთიანებს უყვარს და მოსწონს ტიპის ზმნებს. მოდით ახლა დავაკვირდეთ რა ხდება აი აქ მიყვარს ტიპის ზმნაში. შევხედოთ, მიყვარს მე ის. აქ რომელს მივიშნევთ ახლა რეალურ სუბიექტად. რა თქმა უნდა, რეალური სუბიექტი აქ გახლავთ მე, მაგრამ ამ რეალურ სუბიექტს ზმნაში მოუდის პირის ნიშნად մ. რეალური ობიექტი არის ის, ვინც მე მომწონს, რომელსაც მოუდის სუბიექტური პირის ნიშნად ს. ერთის, რომელსაც მოუდის პირის ნიშნად ბოლოს ართის, რომელიც სუბიექტის ნიშანია, ხომ წარმოშობით ეს ხო ვიცით ჩვენ. ერთი სიტყვით, აქაც მოხდა პირის ნიშნების შეცვლა. მიყვარს მე ის, მე რეალური სუბიექტი ვარ, მაგრამ ზმნისთვის მე ვარ ობიექტი, იმიტომ რომ ზმნაში მე ობიექტური პირის ნიშნით გამოვიხატე. ის კი არის შეიძლება რეალური ობიექტი, ის ვინც მე მომწონს, ან ვინც მე მიყვარს, მაგრამ ზმნაში ის გამოხატულია სუბიექტური პირის ნიშნად. აი ასეთ ზმნებს საკუთრივ ინვერსიულ ზმნებს უწოდებენ. მაგრამ შეიძლება ეს ზმნები არ ჩავთვალოთ მეგობრებო ინვერსიულ ზმნებად, ხომ ასე არა? შეიძლება ჩვენ ისინი განვიხილოთ როგორც პირდაპირი წყობის ზმნები. შეადარეთ ახლა ამას, მიყვარს მე ის კი არა, არამედ მიყვარს ის მე. ამ შემთხვევაში ის იქნება სუბიექტი და სუბიექტს მოუვა თავისივე ნიშანი ზმნაში ს, ხოლო მე ვიქნები ობიექტი და გამოვიხატები ზმნაში ობიექტის ნიშნით. ერთი სიტყვით ეს საკითხი ცოტა არ იყოს სადავო საკითხია, იმიტომ რომ მეცნიერთა ერთი ჯგუფი მას მიიჩნევს საკუთრივ ინვერსიულ ზმნებად და უფრო და უფრო აფართოებს კიდეც ასეთ ზმნათა რიგს, ხოლო მეცნიერთა მეორე ჯგუფი კი მას საერთოდ არ მიიჩნევს ინვერსიულად და პირდაპირი წყობის ზმნებად მიაჩნია. ეს საკითხი მას სადავოა ქართულ ლინგვისტიკაში. საინტერესოა თვითონ აკაკი შანიძის დამოკიდებულება ამ საკითხთან.
შაინცეს არ მიაშთა სარწმუნოდ საანალიზო ზმნათა ინვერსიულობა. მაგრამ 1939 წელს გამოცემულ სასკოლო გრამატიკაში მაინც შეიტანა ასეთი ზმნები და მიიჩნია ინვერსიულად. ანუ აკაკი შაინცის დამოკიდებულება საკუთრივ ინვერსიული ზმნების მიმართ განსხვავებულია, ის არ მიიჩნევს ასეთ ზმნებს ინვერსიულად. მას ინვერსიულად მიაჩნია მხოლოდ გარდამავალი ზმნები მესამე სერიაში. თუმცა 1939 წელს მაინც შეიტანაო ეს ასეთი ზმნები და მიცემითში მდგარი სახელი ჩათვალა ქვემდებარედ. საინტერესოა ამ საკითხის მიმართ აკადემიკოს არნოლდ ჩიქობავას დამოკიდებულება. მის წერილში ინვერსიული ზმნები და სახელთა კვალიფიკაცია ეს წერილი 1946 წელს გამოქვეყნდა თუ არა ვსწრები. მან დაასაბუთა ამ ზმნათა ინვერსიულობა და მიუთითა, რომ ასეთ შემთხვევაში რეალური სუბიექტი ყველგან ობიექტის ნიშნითაა წარმოდგენილი და პირიქით. ანუ ჩიქობავა ასეთ ზმნებს მიიჩნევს ინვერსიულად. როგორც ჩანს, აკაკი შანიძემ არც მაშინ გაიზიარა უყვარს ტიპის ზმნათა ინვერსიულობის თვალსაზრისი და 1958 წლის გამოცემული სასკოლო გრამატიკიდან საერთოდ ამოიღო ეს ზმნები. თუმცა, რაოდენად საოცრათაც არ უნდა გვეჩვენოს, მოგვიანებით გამოცემულ შაინძე კვაჭაძის სახელმძღვანელოებში და ეს სახელმძღვანელოები 60-იანი წლებიდან აქტიურად გამოიცემა და ძალიან დიდი დახმარება გაუწია ჩვენს მოსწავლე ახალგაზრდობას ქართული ენის საფუძვლიანად შესწავლის საქმეში, ასეთი ზმნები ინვერსიულად გახლავთ განხილული. ცნობილი ქართველი ენათმეცნიერი თოფურია თავის წერილში ქართული ენის გრამატიკის სადავო საკითხები განიხილავს საცილობელ ტიპის ზმნათა ინვერსიულობას და აღნიშნავს, რომ ასეთი ინვერსიულ ფორმებში მიცემითში დასმული სახელები რეალურად სუბიექტია, სახელობითში დასმული კი რეალური ობიექტი. იგი არც პირდაპირია და არც ირიბი. ერთი სიტყვით ეს დიდი მეცნიერები ვერ შეთანხმებულან ერთმანეთში. ეს საკუთრივ ინვერსიული ზმნები ჩავთვალოთ ინვერსიულ ზმნებად და თუ არ ჩავთვალოთ. საინტერესოა ბატონ ლეო კვაჭაძის დამოკიდებულება. ბატონ ლეო კვაჭაძე აკაკი შაინძის თვალსაზრისით იზიარებს და წერს, რომ თუ სახელობითში დასმულ სახელს ქვემდებარედ დავასახელებთ და მიცემითში დასმულს ირიბ დამატებად, გრამატიკულ წესს მწყობრი და თანმიმდევრული სახე ეძლევა, რაც აადვილებს მარტივი წინადადების სწავლებას. ისე მის შესწავლასაც. ცხადია, საკითხის ამგვარ გადაწყვეტას უპირატესობა ეძლევა მეთოდიკური თვალსაზრისითაცო. ეხლა რახან მეთოდიკაზე მიდგა საქმე, მაშინ მე მოგახსენებთ მეთოდისტების და კერძოდ ჩემს დამოკიდებულებას ამ საკითხის მიმართ. თუ გავითვალისწინებთ იმ გარემოებას, რომ ის რაც სადავოა ენათმეცნიერებაში და რისი გადაწყვეტა დიდმა ენათმეცნიერებმა, ამ შემთხვევაში შაჰნიძემ, თოფურიამ და ჩიქობავამ ვერ შეძლეს, რატომ უნდა გადავაწყვეტინოთ ასეთი რთული და სადავო საკითხი სკოლაში მოსწავლესთან ერთად? ის რაც სადავოა ენათმეცნიერებაში, არ უნდა შევიტანოთ საერთოდ სასკოლო სახელმძღვანელოებში და ალბათ შეჯერება მხოლოდ იმაზე, რომ მესამე სერიის ფორმებია ინვერსიული, საკმარისი იქნება და თავი დავანებოთ ამ საკუთრივ ინვერსიულ ფორმებს და ისინი ენათმეცნიერებმა არკვიონ. აი, ასეთი გახლავთ ჩემი დამოკიდებულება პირადად ამ საკითხისადმი. ეხლა, რაც შეეხება ინვერსიული ზმნების სწავლებას, სკოლაში მათ თავის დროზე ძალიან დიდი ადგილი ეთმობოდა, რამდენად იგებდნენ ამას ბავშვები, ეს სხვა საკითხია, მაგრამ მეორეა, რომ წლების მანძილზე ისწავლებოდა. ახლა, რამდენად საჭიროა ვასწავლოთ დღეს მწკრივები, სერიები, ინვერსია, ეს ცოტა სადავოა. დღევანდელი ეროვნული სასწავლო გეგმის მოთხოვნებიდან გამომდინარე შეიძლება არც ვასწავლოთ სკოლაში ეს საკითხები და იქ ძირითადად მართლწერასა და მართლმატყველებაზე გავამახვილოთ ყურადღება, მაგრამ საგნის მასწავლებელმა აუცილებლად უნდა იცოდეს ეს ყველაფერი და უნდა იცოდეს ის სადავო საკითხებიც, რაც ამ მოცემულ შემთხვევაში იყრის თავს. მე შეგკვირდით, რომ ერთი-ორ სიტყვას გეტყოდით გზისობისა და აქტის შესახებაც. გზისობა, ანუ ჯერობა, არის ზმნის ის კატეგორია, რომელიც გვიჩვენებს თუ რამდენ გზის არის ეს მოქმედება ჩადენილი, ერთგზის თუ მრავალგზის. მაგალითად, დავწერე და წერდი, შევადაროთ ერთმანეთს ეს ორი ფორმა. დავწერე გვიჩვენებს, რომ მოქმედება ერთგზის შესრულდა.
წერდი კი გვიჩვენებს, რომ მოქმედება სრულდებოდა წარსულში, მაგრამ მრავალ გზის. აი, ეს დატვირთვა ეძლევა ამ კატეგორიას და ამ კატეგორიის მიხედვით არის დარქმეული სახელები ისეთი მწკრივებისათვის, როგორც არის წყვეტილი და უწყვეტელი. წყვეტილი გვიჩვენებს, რომ მოქმედება ერთგზის არის ჩადენილი, ხოლო უწყვეტელი კი მოქმედებათა მრავალ გზისობაზე მიგვითითებს. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ გზისობის კატეგორია გამოიყოფა მხოლოდ წარსულში, ერთგზისობისათვის გამოყენებულია წყვეტილის ფორმები, მრავალგზისობისათვის კი უწყვეტლის ფორმები. და რაც შეეხება აქტს, ერთხელ კიდევ შეგახსენებთ, აქტის ცოდნაც საჭიროა იმისათვის, რომ ამ მწკრივთა სახელწოდებები გავიაზროთ, ნახული და უნახავი აქტი. უნახავი აქტი დაედო სწორედ საფუძვლად პირველი და მეორე თურმეობითის ფორმებისთვის სახელწოდების შერჩევას. მას ჩვენ ამით დავამთავრეთ ახლა ქართული ზმნის უღლებაზე, ქართული ზმნის მწკრივებსა და სერიებზე საუბარი. კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ ეს საკმაოდ რთული და სწავლების თვალსაზრისით ცოტა არ იყოს მოსაბეზრებელი საკითხიც გახლავთ, თავისი ერთფეროვნების გამო და ასევე იმის გამოც, რომ აქ უამრავი ტერმინი იყრის თავს, მაგრამ ჩემი რჩევა იქნება, რომ ეს საკითხი ძალიან დაწვრილებით და ღრმად ავიკითხოთ, აკაკი უკაცრავად ლეო კვაჭაძის სახელმძღვანელოში ქართული ენა, სადაც საკმაოდ კარგად არის დახასიათებული სამივე სერიის მწკრივთა ფორმები, საუბარი გახლავთ მესამე სერიაში მწკრივთა გამოყოფის საფუძველზეც, კერძოდ ის, რომ აქ ყველა გარდამავალი ზმნა არის ინვერსიული, სამპირიანი ზმნები ხდება ორპირიანი, ხოლო გარდაუვალი ზმნებისთვის კი მეშველზნიანობა გახლავთ დამახასიათებელი. დავალებად გაძლევთ კიდევ, რომ ამოვიწეროთ, რაც შეიძლება ბევრი ზმნა, რამდენსაც მოახერხებთ, თქვენთვის გაარჩიეთ, იმუშავეთ და შემდეგ წარმომიდგინეთ ის მე პრაქტიკულ მეცადინეობაზე შევეცდები, რომ თქვენთან ერთად გავართვა თავი იმ სირთულეებს, რაც მუშაობისას იჩენს თავს. დღეს კი მადლობას მოგახსენებთ, რომ ისმენდით, კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.